აქ დამხვდა რამდენიმე ათასი საბურავი, ესე ტრიამინდორზე მოფენილი. გადავიღე ეს ყველაფერი დრონითაც, აპარატითაც. სახში რომ დაუბრუნდი, მიმედით ავტვირთე ეს ყველაფერი Facebook-ზე, რომ გამომეხმაურებოდნენ. დამიკავშირდათ ეგეტა, რომელმაც ზუსტად იცოდა სად უნდა წაიღო ეს საბურავები და როგორ გადაემუშავებინა. Ну, რა თქმა უნდა, შედგა კომუნიკაცია, მივეცი კოორდინატები ზუსტი ამ საბურავების და აი შედეგიც ჩანს. Tegeta Green Planet-ი არის წარმოებლის გაფართოებული ვალდებულების ასოციაცია, რომელმაც შესაბამისი ავტორიზება მოიპოვა 2022 წელს. Tegeta Green Planet-ი მართავს ისეთ სპეციფიურ ნარჩენებს, როგორიცაა მეორადი აკუმულატორები, მეორადი ზეთი და საბურავების ნარჩენები. Შესაბამისად, Tegeta Green Planet-ის ერთ-ერთი უმთავრესი მიზანი არის გარემოზე ზრუნვა, რის ფარგლებშიც ვახორციელებთ აღნიშნულ აქტივობას. Tegeta Holdings-ის კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა საქმიანობის განუყოფელი ნაწილია და მისი ერთ-ერთი მთავარი მიმართულება გარემოს დაცვაა. Ზუსტად ამიტომ, როდესაც ეს ფოტოები გავრცელდა, სადაც საბურავების ერთგვარი ინსტალაცია ვიხილეთ, ბევრმა ეს არცაც კი შეადარა, თუმცა სინამდვილეში ბუნებისთვის ძალიან სახიფათოა ამდენი საბურავის ერთ ადგილზე ესე ბუნებაში განთავსება. მაშინვე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ჩვენს თავზე აგვეღო პასუხისმგებლობა და ჩვენი სახსრებით გადაგვეტანა ეს საბურავები შესაბამის ქარხანაში, სადაც მისი გადამუშავება მოხდება.